ჩვენი სტუმარია საქართველოს პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარე, მათემატიკოსი, ბატონი დავით თარხან-მოურავი. თვითონ ხვდებოდი ამერიკელ სენატორებს, ასვლაზე 12 სენატორს და მე მგონი 10 კონგრესმენს შევხვდი და 27 თებერვალს მარტო არა თან ერთ სამი ადამიანი მახლა, მათ შორის ირმა ინაშვილი, სწორედ ამერიკელ სენატორებს ვეკამათებოდი, რომ რუსები აუცილებლად აიღებენ ყირიმს. და ისინი მეუბნებოდნენ, რომ აი ირაციონალიზმზე მაქვს საუბარი, რომ CIA, ანუ CRU-ს რო ვეძახით ჩვენ, CRU-ს დასკვნით, რუსები თითსაც არ გაატოკებენ. და ეს ეწერა სხვადასხვა პრესაში და მე მახდა 4 კაცი, კი არეშიძე ირმა, შეგიძლიათ მათ კითხოთ. და მეუბნებოდი, რომ ჩვენი სპეციალისტები ამას ამბობენ. მე მათ პასუხობდი, რომ მე ეჭვარ მეპარება, რომ თქვენ გყავთ ძალიან სერიოზული სპეციალისტები, რომლებიც 10 წლეულები მუშაობენ ყოფილ საბჭოთა კავშირზე, მაგრამ მე დავიბადე საბჭოთა კავშირში. და ვიცი რა არის მენტალობა საბჭოთა და მათ შორის რუსულ და გეუბნებით, რომ აიღებენ და 28-ში გამოუფრინდი და სანამ ჩამოუფრინდი, რუსებმა ყირიმი აიღეს. და ამას უგნებოდი სხვა შორის სენატორებს, რომ დაიმსხვრა ამერიკული პოლიტიკა. თუმცა მე ხას უსვამ, რომ ამერიკაში ბევრად უფრო მეტი შესაძლებლობები მაქვს, ვიდრე თავად მიხეილ სააკაშვილს. და მის გუნდს, უბრალოდ ჩვენი ხელისუფლება ჩვენ შესაძლებლობებს არ იყენებს. და ეს მისი საქმეა, რა. შეგითავაზებიათ? რა თქმა უნდა, ღია ეთერშიც ბევრჯერ. ჩვენის ხალხი ვართ, ვინც არ მოატყუებს ხალხს, აი ამის თქმა მინდა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დავით თარხან-მოურავი.